მოგესალმებით, მე გახლავართ დავით ნასარიძე, ქართული იარაღის მუზეუმში ვიმყოფებით და ჩვენ გვყავს ძალიან უნიკალური ადამიანი, სტუმრად. გამარჯობა, დიდი მადლობა ბატონ დავით წარდგენისთვის. გახლავართ სანდრო ასკურავა და ძალიან მაინტერესებს ისტორია და მინდოდა მუზეუმისთვის გადმომეცა ეს ახალი. მოკლედ შემოწირულობის დღე გვაქვს და რაც შეეხება ამ ნივთებს, აბა რა არის ეს ნივთები და ეს გახლავთ მასაის ტომის შუბი, დამზადებული ტომის წარმომადგენლების მიერ როგორც სუვენირი. კი, სუვენირული, მაგრამ სუვენირი ასლია. ეს არის. ეს გახლავთ ორი ულამაზესი ფრანგული და ამერიკული კავალერიის მთავარი ხმლის რეპლიკა, რომელიც გამოიყენებოდა კინოებში. ფილმებშია გამოყენებული, მოკლედ ეს არის ასე ვთქვით, რეკვიზიტი. ფილმების რეკვიზიტი. ალბათ იცით, რომ ფრანგული ფორმა დაგვემატა და აი ეგ გამოიყურება თვითონ რეკვიზიტი შიგნიდან. კინოში და აქ არის ასევე აი ესეთი სუვენირული. დიახ, ეს გახლავთ ოსმალური შამშირი თავისივე ჩუქურთმებით, დამზადებულია სუვენირული გაყიდვისთვის, მაგრამ ძალიან ლამაზია როგორც ექსპონატი. და ისი თქმა უნდა, მე გავიგე, რომ პატივცემული არის მონეტების და მარკების კოლექციონერი და ყოველ შემომწირველს მე გადავცემ სიგელს, აი ეს თუ შეიძლება უღრმესი მადლობა. ჩვენგან მუზეუმის მხარდამჭერებს, ვინც არის მხარდამჭერი, ესეთ სიგელი გადაეცემა და ასევე გადაეცემა აი ეს ერეკლე, საჩუქრად, იმიტომ რომ მარკების ძალიან დიდი კოლექცია აქვს და მე და აკაკი მაკაცარია, მალე გადავიღებთ მის კოლექციაზე ფილმს. ხო, ეს დაგვავიწყდა. დიახ, მინდა მოვიხადო ბატონი დავითის მუზეუმის წინაშე ქუდი და გადმოვცე ეს პრუსიული ჩაფხუტი ასევე. კი, ესეც ასლია, მაგრამ მშვენიერი იქნება ბავშვების და სკოლის მოსწავლეებისთვის. ფაქტობრივად რეკონსტრუქტორებისთვის. როგორი იყო ფრანგული ან მაგალითად გერმანული ქუდი. დიდი მადლობა, გვიყურეთ ჩვენ, გახსოვდეთ წარსული და იმოგზაურეთ საქართველოში, განსაკუთრებით მუზეუმებში.